Судебный офис из Салена, да, განსაკუთრებული აქცენტი მინდა გამაკეთო უგზო-უკვლოდ დაკარგული ადამიანების მოძიებაზე და მათი ოჯახების მხარდაჭერის პროგრამაზე, რომლის ფარგლებშიც ჯერჯერობით მოხერხდა 393 ნეშტის მოძიება, აქედან 135 იქნა მოცნობილი ჯერჯერობით დანარჩენი 60-ის პროცესი, რაც გრძელდება. აქვე გეტყვით, რომ საკმაოდ დიდია რიცხვი ადამიანებისა, ვინც უგზო-უკვლოდ გაუჩინარდა სხვადასხვა კონფლიქტების შედეგად საქართველოში. 2400 ადამიანზე მეტი ჩვენი მონაცემებით დღემდე ითვლება უგზო-უკვლოდ გაუჩინარებულად და ჩვენი ორგანიზაცია საქართველოს ხელისუფლებასთან თანამშრომლობით, ყველა სხვა შესაბამის პირთან თანამშრომლობით, ასევე ადგილობრივ პარტნიორებთან მჭიდრო ურთიერთობით ერთობლივად ვცდილობთ და ბრმაულში ცხადდებით გაგრძელოთ მუშაობა მიმართულებით, რათა მაქსიმალურად შევძლოთ პასუხების მოძიება ამ ადამიანების ხვედრისა და მათი შესაძლო ადგილსამყოფელი შესახებ და იმ შემთხვევაში თუ კი დამკეცდება რუსული გარდაცვლილები არიან, ამ შემთხვევაში განვახორციელოთ ყველა საჭირო მოქმედება საიმისოდ, რომ მოხდეს სამარხების გახსნა, ნეშტების მოძიება, შესაბამისად ამოცნობა და ოჯახებისთვის მათი გადაცემა. შემდგომ ეს ცნობები დემილთა სამინისტროში წარსადგენ. აფხაზეთში მცხოვრები ამჟამად ოჯახის წევრთა და ამიტომ ვატარებთ ამ ტიპის შეხვედრებს. ყველა ეგ რეგიონში მოგვეცემა საშუალება აგიხსნათ ჩვენ საქმე.